დღეს მე ვეთამაშები ჩემ გამომწერს, სახელად დაჩის. ო, მე ჩატში ლაპარაკი ხო არ იცი. მადლობა. კაი, დავწეროთ. გამარჯობა. დაჩი. კაი, დავჯდები. ნუ, ისე ეს მანქანა რომ მოუპარო. ნეტა გაბრაზდება. კაი, მანქანა არ მჭირდება. იმდენი მაქვს. კი მართალია ბრუქჰეივენში, მაგრამ არაფერი. აქ ვცხოვრობთ? ფუ. კაი, მიდი. უნდა აშენო ეხა სახლი, ხო? თუ მე? ვიდეოს იღებ? კი. აბა რა შვები? დავპირდი ვიდეოს გადაღება. არ წაგეშალოს. აუ წინა რო წამეშალა, ნუ არა უშავს. არ წაგეშალოს იცოდე. კაი, კაი. კაი, კაი. არ წამეშლება არა. იყიდე. რა ვიყიდო? რა რა ვა რა ვიყიდო? რა ვიყიდო ძმაო? მე არ ვიცი, მანქანა, სახლი თუ მე რა ვიცი. ვაი, VIP, აა, სახლი. კაი. მოდი და აი ამ სახლს ავუშენო, ხო, კაი. მიდი ახლა, შედი, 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 შედი. მიდი, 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 მიდი. მიდი, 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 მიდი. ნუ, არც ისე ცუდად დააყენა მანქანა, მაგრამ კაი, არა უშავს. ჯერ ვიცი, გეყოფა, გეყოფა. აუზი წაშალე. აუ, ამ აუზის წაშლა შეიძლება რომ. ამას მე მგონი რომ ვერ წაშლი. წავშლი. ნახოთ მაინც კარგად. როგორ იშლება საერთოდ ეს სახლი? რატო? ასე არა ხო არა. არ იშლება ძმა. სად გაქრა? ეს ვინ არის? შენა ძმა ვინა ხარ? მოდი აქ. მოდი აქ ბიჭო, მოდი აქ. რას დაცურავ აქ? წამოდი წაგიყვანო. წამოდი აქედან. დაჯექი, დადექი. ოპა! всё, გაქრა. გაქრა გაუჩინარდა. და წავშალ. რატო უნდა წავშალო ისე მითხარი? აი რაში გიშლის? აი რაში გიშლის? აი რაში გიშლის ამიხსენი, აი რაში გიშლის? თავისთვის დგას ხო ეს აუზი? საერთოდ, მოდი წავიყვანოთ ახლა. შევიყვანოთ აქ. დიახ. არ უნდა აუზს. სახლში არ უნდა აუზს. კაი, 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 კაი. წამოდი, მოდი. სახლში რა უნდა აუზს? ანუ ეს სახლი შენ არ გაწყობს, ჩემო კარგო. მაშინ, აუ, ამასაც ეხა თუ ატეხეთ. არა და არა. ამაში მინდა წავშლი, მინდა არ წავშლი ამაში. მოდი აქ. მოდი ეხა ბიჭო. კი. წამოდი შეგიყვანო. აა კაი, ვერ ვწევ. პატარა ბიჭი, ბიჭი ვარ. მოდის ეხა. რას ელოდება? აა, მანქანა უნდა გააჩეროს. აა. კაი, დაველოდებით. ტიპმა ავარიულები დატოვა. ეს კაი, ეხა დაჩი მითხრა წამო მეორეზეო. წამო მეორეზე. რას მემალები? მოდი დავტროლოთ, ე. დავტროლოთ. და რა, აუზი ხო არ მოსწონდა. ე სად გაქრა დაჩი? დაჩი გუნა სად გაქრი? ე! აა, ზევითაა. დავწეროთ ეხლა რაღაცა. ტიპმა ნუ ბიხარო? არა ძმა არა ვარ. ე, ვერ გავიგე. რატო გითხრა? რატო გითხრა? რე? რატო გითხრა? ვინ მითხრა კაცო? ტროლე, დაიტროლე. აუ. ანუ მეგობრებო, ეხა დავტროლე დაჩი. აუ ეს ვინ არის? წადი ჩემი სახლიდან. ანუ ეხა დავტროლე დაჩი. აუზის ქვეშ არის. რადგან ნუბი დამიძახა. კაი, რას ფიქრობთ მეგობრებო, გამოვუშვა? კაი, გამოვუშვებ. გამოდი დაჩი მაკეტად. ვკვდები. მრუქე იმედში სიკვდილი არ შეიძლება. ამ თამაში ვერ მოკვდები. ამ თამაში ძმა ვერ მოკვდები. კაი. ვკვდები. ე რა სისულელეა. ვკვდები რა. ბუგი აი მე როგორ მოკვდები? თუ დარესპაუნდი. რას მწერს ნეტა? წამო გინდა სხვაგან ვიყიდოთ სახლი? კი, მინდა. კი, მინდა. კი, მინდა ძმაო. წამო, წამო. წამო, წამო, ძმაო, წამოდი ჩემო კარგო. დაჩი სად გაქრა ე? დაჩი სად გაქრა? სად გაქრა ე? დაჩი, დაჩი. აა, ეგერა. მოდი დაჩი, მოდი. სხვა სახლი უნდა, სხვაგან სახლი უნდა ბატონო. ჰა, ეს იყოს. კი ვარდისფერია მართალია, მაგრამ მაინც ძალიან ლამაზია. სახლი მოეწონება. გოგოსია? ტიპმა გოგოსიო, აი საიდან მოიტანა ეხა? ძმა ლამაზია. წამო ლამაზია. წამო ლამაზია ძმაო. ნუ გეშინია. არავის არ ვეტყვი. ეხა მილიონი ვიუ რო იყოს ამ ვიდეოზე. ძმა რისი გეშინია? ერთხელ მქონდა და დამცინეს. კაი. წამო ამაში მაშინ. აი თქვენ როდის მე და აი თქვენ დასცინით ხოლმე ხალხს რო ხედავთ რო ამ სიტყვის ჩვენება სამწუხაროდ არ შეიძლება. ცუდი სიტყვა, მაგრამ მაგას არ ველოდი. აი თქვენ ხო არ დასცინით სხვა ხალხს? აი ვთქვათ აი ბიჭს გოგოებმა რო დასცინონ სხვა ბიჭებმა ვარდისფერი რამის გამო. ეგ საერთოდ ნორმალურია. თქვენ თუ დასცინით, აუცილებლად დამიწერეთ კომენტარებში რატომ? და ეხლა გავაგრძელოთ ამასთან ლაპარაკი. დავწერეთ, ცუდია, ცუდი. დაგცინეს. ცუდია რომ დაგცინეს. ქართველებმა. ეხა ხალხი თუ მიყურებს, ხო და დედა ხო და დედა ვაგინ. აუ ძმა, ეს ვინ არის? შენ რამდენჯერ უკვე დაგადე ბანი ჩემი სახლებისგან, მოდი აქა ბიჭო, შენა უკვე ამდენჯერ დაგადე ბანი რა, ვერ მოდი აქ. ვერ გამექცევი ვერასდროს. კაი, კაი, თუ გამექცევა მზად ვიქნები. და მოვდივარ დაჩიტო. აა მოვემზადოთ. ლამბო დაასპავნე. ბარემ კვარაც ხო არ გავაჩინო უცებ აქ. გაწყობს შენი ლამბო. ჩაჯექი. კაი მეგობრებო, მე მგონი რომ ეხა ეს ვიდეო უნდა დავასრულო. X Recorder-ს 15 წუთს, 15 წუთიანი ლიმიტი აქვს, როგორც ვიცი. ამიტომაც მე აა კიდე 12 წუთია, მაგრამ მე მგონი რომ ვეღარ გავაგრძელებ ამ ვიდეოს, მაგრამ ეს ვიდეო ხა რო გავაჩერო და სხვა რო ჩავერთო და მერე გენიურებს შევკრიბო. აჰა, მაგრამ მინდა რომ იყოს შორტსი. კაი, ბიჭო, ბიჭო.